მართლა მომიწონთ დღევანდელი დღე, იმიტომ რომ დღევანდელი დღე არის განსაკუთრებული, რამე თუ დღეს თქვენ აი ამ პრეზენტაციას წარადგენთ, ეს იქნება თითოეული პრეზენტაცია საკლასო ოთახებში განხორციელებული, შედეგთან ორიენტირებული. ამისთვის მინდა უმეტესი მადლობა გითხრათ და მოგვილოცოთ დღევანდელი დღე. ვიცით, რომ კონფერენცია ჩვენთვის არ არის ახალი. კონფერენცია, რაიონული კონფერენცია უკვე წელს მერვედ უნდა ჩატარებულიყო ჩვენს რაიონში. ყოველწლიურად ვატარებდით, თუმცა წელს არის ეს ზოგადი განათლების რეფორმის ფარგლებში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მხარდაჭერების კონფერენცია ჩვენი ორგანიზებით. გაბატონო, ლელა დამეთანხმებით, ალბათ წლებია გაბატონი დალი დამეთანხმება, წლებია მას ვატარებთ და იმ მერვე კონფერენციას ჩავატარებთ ალბათ ოქტომბერში და მეცხრესაც და მეათე კონფერენციაზე ყველას დაპატიჟებთ საიუბილეო კონფერენციაზე, ვინც აქ გამოდის. Didi, madlubay.
გამომსვლელი ახლა ჩვენ საინტერესო ეპიზოდი ველოდება ჩვენი კონფერენციის ეს გახლავთ მოხსენებლების დაჯილდოება სერტიფიკატით. რუსუდან შოდიას. მასწავლებლობა მიიღო ზოგადი განათლების რეფორმების ფარგლებში, ქალაქ წალენჯიხის რესურსცენტრის ორგანიზებით და ზოგადი განათლების რეფორმის გუნდის მხარდაჭერით გამართულ რაიონულ კონფერენციაში. Камила Джанджалас. Майя Галичавас. Нана Джабурияс. ბადრი გოგოხია, აღვებანაო და მადონა პოლეტაევას. Ирма Кавдавас, когда это сертификаты. Могило Цавирма. Гигла Сария. Батону Гигла. Гигла Цавирма. Чем будет Армадевиса, Батону Гигла. Нато Белканиас. Ciela Čandurijas, es Sarita, akadavce. Manana Načrebijas, Gija Paracrebijas, Alija Damasev, Gija Dama Ženici. Nana Čandurijas, Ljubča, Nana. Ино Эпсиас. Ино Эпсиас там кунда премьерева. Дит сеназе даджилдоебазе вихавит меда кабадон Ино Эрдан. Гивоча. Артем Ино, ара ехтер басахелен, киде вертхел гивоча да мадлоба полабрисвис. Манон Шониас. Гивоча Манон. Катина Джарабулиас. Ასის არსებობს დროის ფაქტორი დილას აღამო შუადრე არა ნიშნობა ოღონდ რამე თხოვო ოღონდ რაღაცისთვის დაურეკო და მზადაიო გემსახურს გილოსაკაკნას მაია ბიბიას მოკრძალებო მაიას მარა თურმე დამიჩანებარია ნანა კვარაცხელიას Софія Шаумовас. Софія Шаумова сертифіцірує, хо? І вела Гавіда, спецмасалебелі, де сертифіцірує Булія. Віка Акубабія, зерки кредити да Акуда, да Джалія, да не цвітит, не да Ліга, я вталі. Ориве. Да, Патма Цимидиас. Илыца Патма. Арматебекс Гисуга. Вам Апоп Твелин. Удидеси Мадлуба Кидеверфел. Ზოგადი განათლების რეფორმის ფარგლებში ჩატარებულ რაიონულ კონფერენციაზე თქვენ და თქვენმა კოლეგებმა გუში წარმოადგინეთ ძალიან საინტერესო მრავალფეროვანი პრეზენტაციები და ამ პრეზენტაციებში კარგად ჩანდა თუ როგორ ინერგება თქვენს საკლასო ფაქტებში მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა
მე მინდა უნდა წარმატებული ვისურვოთ მომავალში და მადლობას გიხდით კონფერენციაში მონაწილეობისათვის. მადლობა ყველას. კონფერენცია ინოვაციების სასწავლებლის პროცესში კომპლექსური დავალება მოსწავლის პიროვნული განვითარების გზა დასრულებულია. მოშეყვეთ.